გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს შინადირობის შესახებ კანონპროექტის სამუშაო ვერსიაზე იმშელეს. კანონპროექტი გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების მხარდაჭერით მომზადდა, რომელიც ნადირობის სფეროს უფრო ეფექტურად მართვისა და ორგანიზებისკენ ამიმართული. ახლა მომავალში კანონპროექტის პირველადი ვერსიის საჯარო განხილვები საქართველოს ყველა რეგიონში გაიმართება. ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნული კანონის მიღება იმ ფორმით, რომ ყველა დაინტერესებული პირის მოსაზრება იყოს მაქსიმალურად გათვალისწინებული. ძალზე მნიშვნელოვანი არის ნადირობის საკითხების მოწესრიგება. დღეისათვის ეს წესრიგება 1996 წელს გამოსული კანონით ცხოველთა სამყაროს შესახებ, რომლის ბევრი პუნქტი უკვე აღარ მოქმედებს და გარკვეულ საკანონმდებლო არეულობას და თეთრ ლაქებს.